ესეც ვარდისფერი, მე რომ მიყვარს, აი ასეთი გულებიანი ჩვენ რო გვიყვარს. აი დიდი საყვარელი გოგოს პატარა საყელოთი ესეთი და ესეთი ხელებით, აი ასეთი. და ეს ჩაიცმევს და იკოსკოსებს. ცოტათი მოვიზდებით, რომ ცოტათი რომ მოიზდება, მერე ჩავაცმევ და ფოტოსესიის დროს, გასეირნების დროს, თქვენთვის ვიდეოების გადაღების დროს და რა ვიცი, ვისაც მერე მოგწონვათ, ვინც გვიყურებს, გვიყურეთ, გამოგვიწერეთ და ასეთი ლამაზი კაბებით შემოვალთ ხოლმე ლამაზი ვიდეოებით, ხან გრძელი ვიდეოებით, ხან შორტ ვიდეოებით. აუცილებლად გადავღებ ჩემ ლუსისაც, როცა ცოტათი მოიზრდება. დიდ ვიდეოებსაც გადავიღებთ. ახლა აბა მეორე კაბაზე გადავიდეთ, არის მართლა. ხო, ახლა გადავიდეთ კიდე მეორე კაბაზე, აი ასეთი სილამაზე, რაღაცა მოსწავლის კაბას გავს, ასეთი ბანტით, ასეთი კარგი ხარისხით, საყელოთი, ცოტათი ბრტყვიალებს კიდევაც, აი ასეთი ულამაზესი, უკარგესი, აი ნახეთ, აი ასეთი რაღაცები დაფრინავენ. ხო, და ასეთი სილამაზეც გვექნება. ასეთი ლამაზი კაბა. ესეც ერთი შეემატა ჩვენს, ასე ვთქვათ, გარდერობს და კოლექციას. ნუ რა ვიცი, ჩვენ არ ვერიდებით ყველანაირი ნაჭერი, მაიკა და რა ვიცი. ასეთი შენაძენიც გვაქვს. ახლა არის ბოლოსკენ კიდე რაღაც სიურპრიზი მაქვს და აუცილებლად განახებთ, რა თქმა უნდა, და ეს არის ჩემთვის. მოდი ამ ყუთს გადავდებ და დავაგდებ, რომ ხელი არ შეგვიშალოს აქ. ბევრი დაგროვდა რაღაც პარკები რატომ? ხო, ნუ მოკლედ და ეს არის ზაფხულის ჩემთვის გამოვიწერე. არ არის ძალიან ძვირფასი ან რაღაცა უფრო კარგი, რა თქმა უნდა, რაღაცები მე თვითონ მაქვს, მაგრამ უბრალოდ და რაღაც მსუბუქი და რა ვიცი, მსგავსი ნაჭერიც ადგილი აქვს, რატომაც არა, იაფიანი არის თან, ანუ იაფი გირდათ სადღაც 16 ლარი და რატომღაც სტილი თვითონ ძალიან მომეწონა და გადავწყვიტე შემეძინა, თუ ვინმე სურვილი ექნება, თქვენც შეიძინეთ ასეთი პიჟამო, აი ასეთი ლამაზი, აი ესეთი ტრუსი ზედა, აი და ასეთი ნაჭერი, თავისი ბანტით, რაღაცა ესეთი ჰაეროვანი. ეს ნაჭერი არ იწელება, მინდა გითხრათ, უბრალოდ კარგად თქვენი ზომა უნდა აარჩიოთ და შემდეგ შეიძინოთ. ეს არის ზედა, ეს ლიფის მაგივრად ალბათ ღამე და ასეთი ესე ჩაიცმევთ, ასე წინ ასეთი რეზინასავით აქვს გამყოფილი შუაში და ძალიან ლამაზია ახლოდან სხვათა შორის. ჩაცმულიც ალბათ ძალიან ლამაზი იქნება. ნუ მოკლედ მე მომწონს ასეთი ნივთები, ჩასაცმელები, ღამის ჩასაცმელები და რა ვიცი, ვისაც სურვილი აქვს, შეგიძლიათ ნახოთ, შეიძინოთ. დიდი არჩევანი არ იყო სხვათა შორის, სულ ერთი-ორი ფერი იყო თუ არ ვცდები. და ფასიც შესაბამისად ძალიან იაფი ღირს, ასე რომ გირჩევთ შეიძინოთ. აბა გადავედით. ეს შევიძინე ჩემი კოლექციას შევმატე. მე რომ მიყვარს, რომ განახებთ ხოლმე სხვადასხვა ფორმა და სხვადასხვა ზომა მაქვს ესეც. ფრიალა, ანუ პატარა ვენტილატორი და შევიძინე ასეთი. მაგრამ სხვათა შორის ვფიქრობ, რომ მგონი ამას უფრო დედაჩემს ვაჩუქებ. სამსახურში რომ დადის ხოლმე და ძალიან რო ცხელა, ანუ ქოლგა უკვე შეუძინე, ჩემი ქოლგაც გზაში არის და როცა ჩამოვა აუცილებლად განახებთ. და კი მე მანქანით ვმოძრაობ, ანუ არ დავდივარ ესე ფეხით, მაგრამ ხანდახან რატომაც არა, ეგეც საჭირო არის, რა იცით რა ხდება? ეგეც უნდა იყოს ოჯახში, რო იტყვიან ოჯახი ის არის ხრამიაო თუ როგორც არის, უნდა იყოს. ასეთი ფრიალა შევიძინე. აუცილებლად გადავწყვიტე, რომ დედაჩემს ვაჩუქებ. იმიტომ რომ მე თვითონ მაქვს, ანუ ბევრი მაქვს უკვე, ანუ ჩემდასაც ვაჩუქე უკვე. ნუ მოკლედ გვიყვარს ესეთი რაღაცები. აბა ვნახოთ, ნახოთ, უი როგორი ლამაზია. ესეც ვარდისფერია. აი ასეთი კნოპკით. ხო, აბა რა მოყვება? ასეთი ძირი მოყვება, რომ დადგათ ალბათ და ესეთი USB-ს ასეთი სატენი. აი ეს ფირმა არის, ვისაც და გაინტერესდებათ. სადღაც 17 ლარამდე ღირდა ეს თუ 16 ლარამდე, აი ასე ჩადებთ, თუ დადგმა გინდათ, აქ ტელეფონით შეიძლება დაიდოს და ასე ჩართავთ. აი აბა ვნახოთ, შევამოწმოთ, დავტესტოთ როგორ მუშაობს ჩვენი ფრიალა. აი მე ძალიან სასიამოვნოა, მინდა გითხრათ. ეს ერთი ეს აქვს, მეორე ეტაპიც, ანუ მეორე ჩართვაც აქვს და აი მე მესამე ჩართვაც აქვს. ღმერთო, რა სასიამოვნოა. მე ძალიან მიყვარს, რა ვიცი, ვისაც გიყვართ, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ ხშირად გადავიღო თქვენთვის ასეთი გრილი და კარგი, აი, გრილი და კარგი ვიდეოები. აი ასე. დიახ, დიახ. მე მგონი მე გავერთი ეხა აქ და გავაგრძელოთ, გადავიდეთ. ნუ მოკლედ ასეთი შენაძენი გვაქვს. კიდევ ძალიან საჭირო ზაფხულში, ძალიან საჭირო. და რა ვიცი, შეიძინეთ. თუ აქ იყიდება, აქ შეიძინეთ, თუ თემუზე არის გამოიწერეთ. იაფად ყველაფერი კარგია, როგორც ვიტყვი ხოლმე, რატომაც არა. რატო უნდა გადაიხადო ზედმეტი, როცა იაფად არის კიდევ. ხო, აი ახლა გადავიდეთ სათვალეზე, ბოლო ნივთი დღეს. ამით დავასრულებ დღეს. აბა ვნახოთ, როგორი სათვალე არის. ესეც დედიკოს გამოუწერე, სხვათა შორის, ჩემთვის არ მიყიდია, ზომა ცოტა პატარა არის, ჩემი ზომა ცოტა მეტია. აი ასეთი მელიები. ნახეთ. არ არის ახლა ძალიან ძვირფასი, მაგრამ რაღაცა ხარისხიანი არის სხვათა შორის. აი, ნახეთ, როგორი ეს არის ესეთი მკვრივი და ნახე როგორ ისე იხსნება, კარგად არის დაჭერილი, აი კარგად და რაღაცა ესე მდგრადი და ხარისხიანად. აბა გავიკეთოთ, არ ვიცი მომიხდება თუ არა. აბა, უი, ეს ცოტა ქუდი გვიშლის ხელს. ნუ მოკლედ ასეთი მელიები, მე რომ მიყვარს და სხვათა შორის დედაჩემსაც უყვარს და ალბათ მაქედან მაქვს ეს მელიის სათვალის სიყვარული დედიკოსგან გადმომეცა. ჩემ დასაც ძალიან უყვარს ასეთი სტილი სხვათა შორის, მინდა გითხრათ. აი ასეთი ლამაზი მწვანე, წელს გველის წელია და მწვანე, რა თქმა უნდა მწვანე ყველაფერი კარგია და ასეთი ლამაზი, ულამაზესი სათვალე. აი ასე. ჩემ დედიკოს ორი საჩუქარი უკვე. ხო, ახლა ჩავდებ ამას და აი ასე გაგემშვიდობებით ამ ნოტაზე, ამ მხიარულ ნოტაზე, ამ მხიარულ განწყობაზე, რა ვიცი, გამოიწერეთ ჩემი არხი, დამიგულეთ, ეს ძალიან აუცილებელია, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა გამოწერით თქვენ, ჩემთვის ყველანი ძალიან ძვირფასები ხართ, თითოეული თქვენგანი. დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ გამომიწერეთ და მიყურებთ და რა ვიცი, გელოდებით კიდევ თქვენთვის გადავიღებ ვიდეოებს. ბევრ საინტერესო რამეებს კიდევ გამოვიწერ თქვენ რო განახოთ და რა ვიცი. აბა, ბედნიერ დღეს გისურვებთ. ჯანმრთელობას, იყავით ლაღები, ლამაზები. ბედნიერები, გიყვარდეთ ერთმანეთი, პატივს ცემდეთ ერთმანეთს, სიყვარულით გადაგვარჩენს მეგობრებო და რა ვიცი, დაალაიქეთ და გემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ კიდევ ერთხელ. აბა, კარგად იყავით. გკოცნით, მიყვარხართ, თქვენი ლუსი ნანიკო. კარგად. ბედნიერი დღე.